Tergelis tris centris imedis schivis beneficiare ma centrši sakutari nahatebisa da gobelinze shesrulebuli namshevrebis gamopena moatskves. Aseve tsarmoadgines musikaluri nomrebi kartuli simgherisa da tsekvis shesrulebit. Mat ganatlebasa da kargi pirobebis shekhnaze qoveldghiurat centris personali zrunavs. Ghonisieba arasamtavrobo organizatsia nabiji dqibulis organizebit gaimarta. Ghonisieba proiect zrunva shezghuduli shesadzleblobebis mkone pirebis shesaberisi da stimulirebuli garemosatvis pharglebshi soplio bankis da chekhuri arasamtavrobo organizatsia adamiani gaqirvebashi pinis dafinansebit gaimarta da miznat isakhavda damtvalierebleblisatvis kidev ertkhel echvenebinat shezghuduli shesadzleblobebis mkone pirta shesadzleblobebi da sheetsolat mat mimart damkvidrebuli arasori shekhedulebebi. Urmez mazlobas, ai am proiectis Hemzhuamels, ușualot, ziritada, am proiectis tam funcționebleps, radganat sa se gahane, ce ni beneficiare bitkez, ce sa nișna proiectia, am sa helos nebo proiectit, ce ni zalian beurame, ce au vrut sa funcționez, ișrome bit, ce ni baușebe, zalian mogu ehmare va rugurt muto, unare biscanu itare bași, ca sa bufrebe taiam, teca gobelenis, masalis, ședzena, da, sa ciucrat gadmocema, ასევე აზროვნებად განვითარებას შეუწყობს აი ამ ბავშვებისაც ხელს. უღრმესი მადლობა ყველაფრისთვის, ყველა მონაწილეს და ჩვენ ვეცდებით ჩვენ ბენეფიციარებთან ერთად უფრო უკეთესი გამოფენები შემოგთავაზოთ. კარგი ღონისძიება იყო ნამდვილი ღონისძიება, ძალიან მომწონდა. მადლობა ყველას, ვინც იყო დაესწრო. Mulțumesc, mulțumesc, David, Albi. O să dăm o maxoadă pe sondeză. Sol. Გამოფენაში მონაწილე დღის ცენტრის ბავშვებს სამახსოვრო საჩუქრები გადაეცათ. ორგანიზაცია ნაბიჯი დყიბული პროექტის ფარგლებში კვლავ გეგმავს დღის ცენტრში ღონისძიების გამართვას და მათთვის საჭირო კომპიუტერული ტექნიკის და თერაპიული დანიშნულების ინვენტარის გადაცემას. Შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების საკითხებზე მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაცია ნაბიჯი დყიბული, ჩეხური არასამთავრობო ორგანიზაცია პინის და მსოფლიო ბანკის დაფინანსებით ვახორციელებთ პროექტს თერჯოლაში, რომელიც გულისხმობს თერჯოლაში მდებარე შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების დღის ცენტრი იმედის სხივის დახმარებას. ეხლა გავაკეთეთ პირველი ღონისძიება, რომელიც გულისხმობდა ჩემს უკან არსებული ნამუშევრების გამოფენას, რომელიც სრულად შეასრულა აღნიშნული დღის ცენტრის ბავშვებმა, რომელსაც აქვს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირის სტატუსი. თუმცა შეზღუდული შესაძლებლობა რამდენად შეიძლება ეთქონდეს იმ ნამუშევრებს, რომელიც აქ არის წარმოდგენილი, არ ვიცით. ეს არის პირველი ღონისძიება, რომელიც დღის ცენტრში ჩავატარეთ. დაგეგმილი გვაქვს მეორე ღონისძიება, რომელიც უკვე აპრილის შუა რიცხვებში ჩატარდება. გამოფენა სტუმრებთან ერთად თერჯოლის ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები ესწრებოდნენ, რომლებიც დღის ცენტრის ბენეფიციარებს დაჰპირდნენ, რომ მათთვის კომპიუტერულ ტექნიკას შეიძენენ და საჩუქრად გადასცემენ.